მოდი ცალ-ცალკე რომ დავსვით კითხვები, ხო? იმიტომ რომ ბევრი კითხვა არის და მინდა რომ შევეცადო, რომ ყველა კითხვაზე სამართლებრივად მოგახსენოთ, რას ვფიქრობთ ჩვენ. თქვენი კითხვა იყო, რამდენად სამართლიანად ითხოვს პროკურატურა წყაროს დასახელებას. თუ ხელისუფლება ზოგადად. როდესაც კეთდება პოლიტიკური განცხადების დროს შეიძლება პოლიტიკოსმა თქვას, რომ აი დაასახელოს რუსთავიორმა ის პირი, ვინც მიაწოდა აღნიშნული ინფორმაცია ტელეკომპანიას, ეს ცხადია მათი უფლება პოლიტიკური განცხადების დროს ვერ შეზღუდა პოლიტიკოსს, რომ ესეთი რამე არ თქვას, მაგრამ რაც შეეხება სამართლებრივი პროცედურების დროს, თუ სამართალდამცავი ორგანო, შინაგანსაკუთრების სამინისტრო თუ პროკურატურა, ვიცით რომ პროკურატურა იძიებს, ამ შემთხვევაში პროკურატურა თუ სავალდებულოდ მოსთხოვს წყაროს დასახელებას, ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, სწორი, იმიტომ რომ წყაროს არ გამხელისაგან ჟურნალისტს იცავს როგორც საქართველოს კანონმდებლობა, ასევე საერთაშორისო კონვენციები და საერთაშორისო სტანდარტები. აქვე უნდა ვთქვათ ისიც, რომ ჟურნალისტზე, მხოლოდ კონკრეტულ ჟურნალისტზე, ვინც ეს ინფორმაცია მიიღო, მხოლოდ მასზე არ ვრცელდება ეს სტანდარტი, ვრცელდება ასევე ამა თუ იმ კომპანიაში მომუშავე სხვა პირებზე. საუბარია იმაზე, რომ თუ ჟურნალისტი, აი ხელისუფლების წარმომადგენლებს ვამბობენ იმას, რომ თუ ჟურნალისტი სარგებლობს სამუფლებით, ვერ ისარგებლებს გენერალური დირექტორი, თუმცა ეს ასე არ არის, გენერალური დირექტორიც სარგებლობს სამუფლებით და ამიტომ სწორია, რომ გუშინ იყო თუ არ ვწდები ბატონ გვარამიას დაკითხვა და როგორც მან განაცხადა, არ დაუსვიათ მისთვის კითხვა წყაროს შესახებ. ანუ მეორე ეტაპზე გავრცელებული ინფორმაცია ვინ მიაწოდა და ასე შემდეგ. არ ვიცი მე თუ დაისვება ესეთი კითხვა შეიძლება დაისვას. თავისთავად კითხვის დასმაში არც სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან პრობლემა არ არის. ეს კითხვა შეიძლება დაისვას, იმიტომ რომ ამ წყაროს შესახებ ინფორმაციას გააჟღერებს თუ არა, ეს არის ჟურნალისტის გადასაწყვეტი. ამ შემთხვევაში გვარამიას ან სხვა ჟურნალისტების გადასაწყვეტი. მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ ვერ დაავალდებულებ კანონის თანახმად და თუ ის ასე არ მოიცევა, ანუ თუ არ დაასახელებს წყაროს, მას არ შეიძლება დააკისრო პასუხისმგებლობა წყაროს არ დასახელებისთვის. უფრო მეტიც, სიცხლის სამართლის კოდექსში არის მუხლი, 153 მუხლი, რომელიც ამბობს იმას, რომ ჟურნალისტის იძულება გაავრცელოს ან თავი შეიკავოს ესა თუ ის ინფორმაცია შეიძლება წარმოადგენდეს დანაშაულს. ანუ თუ ვინმე, ასე ვთქვათ, სამართლებრივი იძულების ზომებს გამოიყენებს, ამ შემთხვევაში ჟურნალისტების წინააღმდეგ, რომ აინდა-მაინც დაასახელოს წყარო, შეიძლება თავად ჩაიდინოს დანაშაული, რომელიც წერია სიცხლის სამართლის კოდექსში, ამიტომ ეს არ იქნება სწორი, ეხლა იძულება ჟურნალისტების რომ დაასახელოს წყარო. მართლაც გაუმართლებელია ესეთი სამართლებრივი პროცედურებს თუ ეს შედეგები მოყვება, მაგრამ უნდა ვთქვათ ისიც, რომ ცხადია საზოგადოების ინტერესში შედის, რომ გამოძიებამ ჭეშმარიტება დაადგინოს, ამიტომ ჩვენ, როდესაც ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან და მათ შორის მედია ორგანიზაციებთან ერთად გავაკეთეთ ამ საკითხზე, აი პირველადი ინფორმაციის გასვლის შემდეგ განცხადება, იქ აღვნიშნეთ, რომ გასაგებია, რომ სამართლებრივი იძულების მექანიზმების გამოყენება ვერ მოხერხდება, მაგრამ რუსთავიორი უნდა შეეცადოს თავის მაქსიმუმს, რომ ითანამშრომლოს გამოძიებასთან და მიაწოდოს ის ინფორმაცია, რაც დაეხმარება ყველას ობიექტური ჭეშმარიტების დადგენაში. კი ბატონო, საინტერესო კითხვა არის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ საკითხზე სადღაც 3-4 საათისთვის წერილობითი განცხადება გვექნება, აი ამ კითხვებზე შევეცდებით, რომ წერილობით პასუხები გქონდეს და კარგი იქნება მე თუ სიუჟეტებისთვის ამას გამოიყენებთ. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, თქვენს კითხვაზე არის ასეთი პასუხი, რომ ფორმალური თვალსაზრისით იმას, რასაც ამბობს
სისხლის სამართლის 158 სისხლის სამართლის კოდექსის 158 მუხლი შესაძლებელია წმინდა ფორმალური თვალსაზრისით ადგილი კონდეს. იმიტომ რომ ამ მუხლში წერია რომ გავრცელება. ხო? ანუ ფაქტია რომ გავრცელება მოხდა, ხო? ამას ვერავინ ვერ უარყოფს. ამიტომ წმინდა ფორმალური თვალსაზრისით შესაძლებელია ამ ქმედებას დანაშაულის ნიშნების შემცველ ქმედებას ჰქონდა ადგილი, მაგრამ იმისათვის რომ დარღვეულად ჩაითვალოს სისხლის სამართლის კოდექსი არ არის საკმარისი მხოლოდ ასეთი ფორმალური მიდგომა, ფორმალურად ინფორმაციის გავრცელება. ამისთვის სხვა რაღაცები უნდა იქნეს მხედველობაში. კერძოდ კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას აქვს ჟურნალისტთა ეთიკის კოდექსი, სადაც წერია, რომ ასეთი ინფორმაციის გავრცელება ჟურნალისტს შეუძლია მაშინ, როცა ეს გამართლებულია, ხო? ანუ ეხლა უნდა განსაზღვროთ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო თუ არა ჟურნალისტების მხრიდან ასეთი ქმედება გამართლებული. გამართლებული იყო გამომდინარე იქიდან, რომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს იმასთან დაკავშირებით, გრძელდება თუ არა ის ტრადიცია, რაც დაამკვიდრა წინა ხელისუფლებამ, მეგულისხმობ მოსმენებს ფარულ მიყურადებას და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით არის მიმდინარეობს კამპანია, რომელშიც არიან ჩართულები არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი. არის კვლევები, სადაც გამოკითხულ მოქალაქეთა 60%-ზე მეტი მიიჩნევს, რომ ისინი არისაუბრებენ პირადი ცხოვრების შესახებ ინფორმაციაზე ან პოლიტიკურად სენსიტიურ თემებზე ტელეფონით, იმიტომ რომ აქვთ განცდა, რომ მოსმენები გრძელდება და მოგეხსენებათ, რომ ბოლო პერიოდის თემებიდან თუ რამე იყო აქტუალური და საინტერესო საზოგადოებისთვის, ერთ-ერთი იყო სწორედ ეს თემა. ეხლა ამ ვითარებაში, როდესაც ჟურნალისტი ამ ინფორმაციას აქვეყნებს, შეიძლება თუ არა ჩვენ ამას გამართლებული საქციელი დავარქვათ, ჩვენი გადმოსახედიდან ცხადია ეს გამართლებულია, იმიტომ რომ აქ მთავარი აქცენტი იმაზე კი არ იყო გაკეთებული, რა თქვეს პოლიტიკოსებმა, ბიზნესმენებმა, რომელთა საუბარიც იქნა გამოქვეყნებული, ან მათი საუბრის შინაარსი კი არ იყო საინტერესო, რამდენადაც თავად ფაქტი იყო საინტერესო, რომ ვიღაცა ამ ასეთ ტიპის საუბრებს იწერს. და ამ გადმოსახედიდან ცხადია ჩვენ ვფიქრობთ, რომ 158 მუხლის შემადგენლობას ადგილი არ აქვს. კიდევ ერთხელ ფორმალურად გავრცელებას რომ ადგილი ქონდა, ეს სადაო არ არის, მაგრამ მხოლოდ ფორმალური მიდგომა არ არის საკმარისი, რომ დანაშაული ჩადენილად ჩაითვალოს, მაშინ როცა კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, კერძოდ ეთიკის კოდექსი, ჟურნალისტს აძლევს ასეთ უფლებას, როცა გამართლებული. ანუ თუ სასამართლოს მე როდესმე მოუწევს ამაზე მსჯელობა, მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ საქმე აქამდე არ მივა, სასამართლომ უნდა მიიღოს მხედველობაში ბევრი სხვა გარემოება. ერთ მომენტს გამოვყოფთი კიდევ, აქ პოლიტიკოსებთან, მაღალი თანამდებობის პირთა საუბართან ერთად ასევე გავრცელდა კერძო პირთა ბიზნესმენთა საუბრები. აი ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ მიზანშეწონილი იქნებოდა თუ რუსთავი-2 წინასწარ შეათანხმებდა ამ კონკრეტულ პირებთან ამ ინფორმაციას, ანუ ეტყოდა, რომ მათ აქვთ მოპოვებული წყაროს დასახელებას და იმასაც ცხადია, აქაც არ აქვს მნიშვნელობა, რომ მათ აქვთ ესეთი ინფორმაცია და ჩაეყენებინათ საქმის კურსში და მიეწოდებინათ მოეთხოვათ უпростоრად შეეთანხმებინათ მათთან, რომ ასეთ ინფორმაციას ავრცელებდნენ. რადგან აქ საუბარია კერძო პირებზე, ბიზნესმენებზე, ასეთი ქმედება უფრო სწორი იქნებოდა. მათ ეხლა რაც შეეხება, კი ბატონო, კი, აი მეც ზუსტად მაგი უნდა თქვა, შეძლებით შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, სარჩელის შეტანის ფორმალურ შესაძლებლობას ნამდვილად ვერც ერთ საკითხზე ვერავის ვერ აუკრძალოთ. რა თქმა უნდა, შეუძლია ყველას ყველაფერზე უჩილოს, მაგრამ ჩვენ საუბრობთ, რამდენად საფუძვლიანი იქნება მათი სასარჩელო მოთხოვნა, ან რაზე შეიძლება იდაონ. ამ შემთხვევაში ისევ იქიდან უნდა ამოვიდეთ, რაზეც საუბრობდით წეგან, რამდენად გამართლებული იყო ასეთი ქმედება. ამ შემთხვევაში გამოქვეყნებული ინფორმაცია დაგეთანხმებით, რომ არ შეიცავდა ისეთ ტიპის ინფორმაციას, რაც აკომპრომიტირებული იქნებოდა კონკრეტული პირისთვის, ან ინტიმურ ურთიერთობას ასახავდა, ან რაიმე მისი კონკრეტული პიროვნებისთვის შეურაცხყოფელი ინფორმაცია შეიცავდა და აქედან გამომდინარე ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში აქ თუნდაც კერძო პირების ინფორმაციის გავრცელების დროს ქონდა დანაშაულს ან სხვა რაიმე სახის
კანონდარღვევას ადგილი, თუმცა კიდევ ერთხელ კარგი იქნებოდა შეთანხმება მათთან. აქ რომ გავრცელებულიყო ინფორმაცია, რომელიც ასახავდა ინტიმურ ურთიერთობას, მაკომპრომეტირებელი იქნებოდა თუ ასე შემდეგ, მაშინ ცხადია საფუძველი ექნებოდა კერძო პირებს დავის და ჩივლის, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ვფიქრობ არა. და თუ ჩვენ მე ახლა რადიოთი მოვისმინე ბატონი მამია სანადირაძის კომენტარი ამ საკითხზე და მას პროტესტი არ გამოუთქვამს რუსთავიორის მიმართ. მე რა ნაწილიც ვისმინე, იმას გეუბნებით, არ ვიცი, შესაძლებელია სხვაგან გამოთქვა ეს პროტესტი. მან ხაზი გაუსვა იმას, რომ მოსმენები არ უნდა გრძელდებოდეს. ანუ მისი პოზიციაც იყო არა ის თუ რატომ აჩვენა რუსთავიორმა ეს, არამედ ის, რომ მოსმენები არ უნდა გრძელდებოდეს და აბსოლუტურად ჯანსაღი და სწორი პოზიცია ჰქონდა, მე ვფიქრობ. და ანუ სწორედ საზოგადოებრივი ინტერესი ამ შემთხვევაში ეს იყო, რომ მოესმინა არა ის, რაზე საუბრობდა კონკრეტულად მამია სანადირაძე ან სხვა რომელიმე კერძო პირი ან თუნდაც პოლიტიკოსი, არამედ გაეგო ის, რომ ხდება თუ არა ფარული მოსმენები კიდევ. და სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში ამ ინფორმაციის გაჟღერება. აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ სისხლის სამართლის კოდექსის დარღვევას. ყოს ჩვენთან ყველა ანომალიური სიტუაცია ჩვენ უნდა დაგვიმოს. არ ვიცი მე არ ვიცი ცხადია მაგაზე მე გამჭირდება ახლა კომენტარების გაკეთება. უნდა მოყვეს თუ არა ამას ჭიკაიძის გადადგომა, ეს არ არის სამართლებრივი შეფასება, ეს არის პოლიტიკური შეფასება, ამიტომ მე ცხადია პოლიტიკური შეფასებებისგან თავს შევიკავებ. ზოგადად ის რომ რაღაც საქმის გამოძიება ვერ ხდება, ეს ავტომატურად მინისტრის გადადგომას არ უნდა ნიშნავდეს, ცხადია. მე არ ვიცი რამდენად ეს ასეა, რამდენად მიმდინარეობს გამოძიება თუ რა ხდება, ამაზე უბრალოდ კომენტარს ვერ გავაკეთებ. ცხადია თუ ეს ინფორმაცია სამართალდამცავ ორგანოებს აქვთ, მათ უნდა წარმართონ გამოძიება, იმიტომ რომ ექსკლუზიური, სამართლებრივად ექსკლუზიური უფლებამოსილება მოსმენებზე აქვს ცხადია ხელისუფლებას. ამაში ორი აზრი არ არის, მაგრამ რეალურად ეს ექსკლუზივი სხვასაც აქვს თუ არა, ეს გასარკვევია და თუ სხვას აქვს, ცხადია მათი მხრიდან კანონდარღვევას ექნება და დანაშაულს ექნება ადგილი, ამაში ორი აზრი არ არის. ხელისუფლებას სასამართლოს ნებართვის შემთხვევაში სამართალდამცავ ორგანოებს ვიცით რომ აქვთ მოსმენების უფლება და არც ჩვენი კანონპროექტი, რომელსაც ჩვენ ხარს უჭერთ, არ ამბობს იმას, რომ მოსმენები აღარ უნდა მოხდეს არასოდეს და არც ერთ შემთხვევაში. ჩვენ უბრალოდ ვამბობთ, რომ ამას ჭირდება შესაბამისი სტანდარტების დაცვა და კონტროლი ეფექტური. ამიტომ თუ ვინმე ახორციელებს ასეთ მოსმენას გარდა სამართალდამცავი ორგანოებისა, ცხადია ისინი ჩადიან დანაშაულს და მართლაც არსებობს მაღალი ინტერესი, რომ ეს დანაშაული გამოვლინდეს და ეს პირები მიეცნენ პასუხისგებაში, მაგრამ აქ ერთ რამეს გავუსვამ ხაზს, რომ ეს ინფორმაცია თუ მართლაც 1 წლის წინ არსებობდა თუ კიდევ უფრო ადრე, აი ამ პერიოდში რა გაკეთდა იმისთვის, რა საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა, ვინ დაიკითხა, ვინ რა ჩვენება დადო იმისთვის, რომ გაგვეგო მართლაც ეს რეალობაში მოხდა თუ არა და გამოძიებულიყო ეს კონკრეტული დანაშაული, ეს ჩვენ არ ვიცით. ამიტომ ამ კონკრეტულ ძიებაზე თუ მეტი ინფორმაცია გვექნება თუ რა მიმართულებით წარიმართა ძიება და რა შედეგები დადოთ, ცხადია მეტად შეგვეძლება რაღაც კომენტარების გაკეთება. ეს ძალიან რთული საკითხია, ახლა მე ვისაუბრო მთელი საზოგადოების სახელით, რომ საზოგადოებისთვის იყო ნამდვილად ღირებული და ასე შემდეგ, მე გამიჭირდება ამ საუბარი, მე შემიძლია გითხრათ ჩემი როგორც რიგითი მოქალაქის პოზიცია, რომ რა თქმა უნდა ჩემთვის საინტერესო იყო, სხვა საკითხია ვინ გააკეთა ამის ჩაწერა, რომელიმე სამართალდამცავ ორგანომ თუ მართლაც აი დაკარგული აპარატების მეშვეობით ოპოზიციამ ეს სხვა თემა, მაგრამ ის რომ ესეთ ამბავს ადგილი აქვს, ანუ ვიღაცა რომ იწერს კერძო საუბრებს თუ პოლიტიკოსების საუბრებს, მე როგორც მოქალაქეს მაინტერესებს ცხადია. ამიტომ მე ვფიქრობ
ეს საინტერესო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის შემცველი ინფორმაცია შეიძლება იყოს. მე ერთს დავამატებ კიდე, რასაც უსვამდით ჩვენ ხას, რომ ძალიან ბევრ კითხვაზე, რომელიც ეხლა არსებობს, შეუძლებელია ჩვენ გქონდეს პასუხები. ამ კითხვებზე პასუხი უნდა გასცეს გამოძიებამ. გამოძიება რაც შეიძლება სწრაფად და ეფექტურად უნდა წარიმართოს და ობიექტურად, მიუკერძოებლად არ უნდა გაჩნდეს კითხვის ნიშნები, რომ გამოძიება იმ თავითვე არასწორ გზას დაადგება ან დაადგა. მე არ ვიცი დაადგა თუ არა გამოძიება არასწორ გზას, მაგრამ ის კომენტარები, ის შეფასებები, რაც კეთდება მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან ამ საქმესთან დაკავშირებით, ნამდვილად არ შეუწყობს ხელს ობიექტურ გამოძიებას. გულისხმობ პირველ რიგში პრემიერ-მინისტრის განცხადებას, თავიდანვე მის შეფასება იყო ის, რომ რუსთავიორს აქვს იმპროვიზაციის უნარი, მას აქვს რაღაც ინიციატივებს იჩენს, იდეები აქვს, რა იმპროვიზაციის უნარი აქვს და რა იდეები აქვს რომელიმე ტელეკომპანიას. მიუხედავად იმისა, რომ მთელი საზოგადოება შესაძლებელია ფიქრობდეს, რომ ამა თუ იმ ტელეკომპანიას აქვს რაღაც თავისი პოლიტიკური გეგმა ან პოლიტიკური მიზანდასახულობა. ამის მიუხედავად ხელისუფლების გასარკვევი არ იქნება, ვერ იქნება და სამართლებრივად ვერ უნდა გახდეს ის, რა ინიციატივები და იდეები აქვს ამა თუ იმ ტელეკომპანიას, თუ ეს იდეები ცხადია კანონმდებლობის ჩარჩოებში ჯდება. ამიტომ ასეთი განცხადება მაშინ როცა გამოძიება უკვე დაწყებულია და ასე აქვე დავამატებ შინაგან საქმეთა მინისტრის ბატონ ლევან იზორიას განცხადებას, რომელმაც იმ თავითვე გამორიცხა, პირდაპირ თქვა, რომ მე გამორიცხავ რომელიმე სამართალდამცავ ორგანოს ხელისუფლების ჩართულობას ამ საკითხში და მით უფრო შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედებას გამორიცხავო. შესაბამისად წარმოიდგინეთ ახლა რიგითი გამომძიებლის მდგომარეობა, რომელსაც აწერია ეს საქმე, რომ უნდა გამოიძიოს. რამდენად თავისუფლად ობიექტურად იმოქმედებს ეს გამოძიებელი, როცა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და მაღალი თანამდებობის პირები ამბობენ, რომ გამორიცხულია, რომ ეს ამბავი უკავშირდებოდეს ხელისუფლებას და ამას აკეთებს მოპარული აპარატების საფუძველზე ოპოზიცია, ხო? მე თქვენ დაფიქრდით უბრალოდ თუ გაიხსენებთ, როდესმე ჩვენს უახლოეს ისტორიაში ერთ ფაქტს, თუნდაც ისეთ ერთ ფაქტს, როდესაც მოქმედი მაღალი თანამდებობის პირების გაკეთებული კომენტარების, ცალსახა კომენტარების საწინააღმდეგოდ კონკრეტულ რიგით გამომძიებელს სხვა გამოძიების შედეგად სხვა შედეგი დაუდია. მე ესეთი შემთხვევა არ მახსენდება, რომ რიგითი გამომძიებელი წასული იყოს მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების მიერ გაკეთებული განცხადებების საწინააღმდეგოდ. ამიტომ როცა ესეთი განცხადებები კეთდება, ეს არის ძალიან დიდი საფრთხის შემცველი, რომ გამოძიება დაადგება არასწორ მიმართულებას, ამიტომ ჩვენ იმ თავითვე მოთხოვნა იყო, რომ ყველას თავი შეეკავებინა ასეთი კომენტარების გაკეთებისას. ამ საკითხზე ჯერჯერობით მიმდინარეობს ბრძოლა და ჩვენ გვექნება პოზიცია იმ საკითხებთან დაკავშირებით, აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით, ჯერჯერობით ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული პოზიცია არ არის აზრთა სხვადასხვაობა, სხვადასხვა მოდელებზე ვფიქრობთ, ამიტომ მე კონკრეტულად ჯერჯერობით ვერ გიტყვით, რა პოზიციას უჭერთ ხარს. მე წარმოვადგენ